მოგესალმებით ქალბატონებო და ბატონებო, ვაგრძელებთ ჩვენ საუბრებს ციკლიდან ქრისტიანობა და თანამედროვეობა და როგორც მოგესალმებით ჩვენ ერთგვარი ბლოკი დავიწყეთ გადაცემებისა. თანამედროვეობით შეიძლება არ მიეწყოს. შეიძლება ის ინტერვალებით იყოს. გადაცემების ციკლი, რომელიც გულისხმობს საუბრებს მწერლობაზე. ჩვენ ვისაუბრეთ უკვე და ვთქვით, რომ იყო დრო, როდესაც ქრისტიანული ღვთისმეტყველებით ადამიანების დაინტერესება კლებულობდა ხოლმე, ხდებოდა ხოლმე, როცა მწერლებიც ქრისტიანების მოღვაწეები, რომლებიც მნიშვნელოვან ტექსტებს ქმნიან, არც ისე ბევრნი იყვნენ ხოლმე და ამ დროს სხვადასხვა ტიპის ტექსტებით უწევდათ ადამიანებს სარგებლობა, რომ მიიღოთ ერთგვარი შეწევნა ინტელექტუალური საკუთარი რელიგიურ ძიებებში. ის რომ ასეთი მოვლენა ხდებოდა, ეს არ არის განსაკუთრებული და ეს ხდებოდა არა მარტო მაშინ, როდესაც დაუშვათ ოქროს ხანა იყო ღვთისმეტყველებისა და ქრისტიანული ტექსტები ცოტა იყო. ეს ხდებოდა შემდგომშიც და როდესაც ეს მომენტი მოდის, ბუნებრივია ჩდება ხოლმე ეს დამოკიდებულება, რომ და ნუ თუ არ კმარა წმინდა წერილი იმისათვის, რომ ჩვენ მივიღოთ აბსოლუტური მნიშვნელობით საჭირო, სავალდებულო ცოდნა, განათლება, ხედვა, გემოვნებაც კი. მოდით ასეთი რამ ვთქვათ. პირველ რიგში პავლე მოციქული გვაძლევს საინტერესო მაგალითს. როდესაც პავლე მოციქულს უწევს ქადაგება არეოპაგში, როდესაც ის მიმართავს კორინთელებს ეპისტოლეთი, მოციქულ ტიტეს, ხო? მას აქვს ციტატები, პირდაპირ ციტირებული ყავს ბერძენი ავტორები, წარმართი ავტორები. არეოპაგთან გასაგებია, როდესაც ის იმოწევს არატეს, ეს ცნობილი ფრაზა ხო, რომ განაო ბერძენთა წერლებიც არ მოგონა, რომ ჩვენ ნათესავისცა მისი ვართო, ღვთის მოდგმისა ვართო, ღვთის ნათესავები ვართო, ხო? როცა საუბრობს ქრისტეში ადამიანის ღმერთის ერთობაზე. გასაგებია დავუშვათ კორინთელთა მიმართ ეპისტოლეში. როდესაც იმოწმებს მენანდრეს და ამბობს, რომ წესთა კეთილთაო განხრწნიანო ზრახვანი ბოროტნიო. ტიტეც გასაგებია, ტიტეს უნდა ეღვაწა ამ წარმართულ სამყაროში როგორც ეპისკოპოსი და კრეტელებზე პირდაპირ წერს, ხო? ეპიმენიდეს იმოწმებს და ამბობს, რომ აი ეს კრეტელები როგორები არიანო, ხო? ჭამას მასზე ფიქრობენო. ანუ ქრისტიანობა აქვს ერთი თვისება. საქმე არ არის მარტო იმაში, რომ ტექსტი რაიმე მსგავსი შინაარსის ტექსტი მოიპოვება თუ არა ძველ აღთქმაში, ახალ აღთქმაში. ქრისტიანობას ჰქონდა ძალიან მარტივი ხედვა და ძალიან მართალი ხედვა. ყველაფერი რაც კარგია ღვთისგანაა. და ყველაფერი რაც კარგია და ღვთისგანაა, ღმერთს უნდა მიემართებოდეს. ამიტომ ამ შემთხვევაში სულ ერთია, ვინ შექმნა ეს. ყველა ადამიანი ხო ღვთისხატებაა. თუ კი მან თავის თავში შეძლო და კეთილისა და ბოროტის ჭიდილისას კეთილს მიენიჭა უპირატესობა. ღვთისმიერი თქვა, ღვთივსათნო თქვა. რატომ არ უნდა დაბრუნდეს აი ეს განსაკუთრებული საგანძური ღვთის სალაროში. ანუ ის იდეა ხო, ღმერთი არიგებს ტალანტებს და ვინც მიმოქცევაში გაუშვა და მოიგო, მიეცა და მეტი მიეცა მას და ის დამსახურებულად ჯილდოვდება აი ამ საქმიანობისთვის. ანუ ქრისტიანები არ იყვნენ ესეთი და ამას ვიმეორებ. პავლე მოციქული გვიჩვენებს და ჩვენ მანამდე ხედავთ კიდევ მსგავს რამეს ძველ აღთქმაში, როდესაც მოსე წინასწარმეტყველი იყენებს ეგვიპტეში მიღებულ ცოდნას. დანიელ წინასწარმეტყველი იყენებს შუამდინარეთში მიღებულ ცოდნას. ხო, ის რაც შეიძლება კარგი იყოს და აი კაცობრიობის მიერ
მიმოქცევაში გაშვებული ტალანტებიდან მონაგები იყოს კვლავ ღვთისმსალორეში რომ ბრუნდებოდეს, ქრისტიანობა ყოველთვის ბიბლიური რელიგია, მოდით ასე ვთქვათ, ყოველთვის ასე იქცეოდა. ჩვენ ახავთ რომ ეს არ შეწყდება მხოლოდ ამ პერიოდში. შოთა რუსთაველი გამოიყენებს სუფიური პოეზიის ძალიან ბევრ მიგნებას. სახესიმბოლო იქნება, ხედვები იქნება. შოთა რუსთაველი პლატონსაც გამოიყენებს და წარმართ ფილოსოფოსებსაც. ანუ სწორედ ეს არის ქრისტიანული წერლობის ძალიან საინტერესო და არ მხოლოდ წერლობის. გამოსახულებითი ხელოვნებისაც, აი, თქვენ თუ დააკვირდებით, ეგვიპტურ ხელოვნებაში როგორც წესი, ერთმანეთს უყურებენ ხოლმე რელიეფებზე თუ კედლის მხატვრობაში, ნებისმიერ მხატვრობაში პრინციპში ფიგურები. სულ რამდენიმე გამოსახულება, აი, ამდენი 1000 წლოვანი ისტორია ეგვიპტის და სულ რამდენიმე გამოსახულება, სადაც ადამიანები ამ ფასში პირდაპირ იყურებიან და არა პროფილში. და ისიც ყველა მათგანი ეკავშირდება სემიტურ ურთიერთობებს და წინააზიურ ურთიერთობებს. არ ჩნდება ეს ეგვიპტურ ბუნებაში არ იყო. და ეგვიპტურ ხელოვნებაში ისინი ერთმანეთს უყურებდნენ რა. იქ არ იყო ადამიანთან ინტერაქციის ველი. ეს შუამდინარულ კულტურაში იყო. და ქრისტიანობა როდესაც იწყებს თავისი ხელოვნების ჩამოყალიბებას, იმისთვის უფრო ახლო აღმოჩნდა ეს, სადაც შეიძლება უზენაესი რეალობის სამყარო შენ გიყურებდეს, შენში იყურებოდეს. არა მარტო შენ იყო დამკვირვებელი და დამთვალიერებელი მისი, არამედ ისიც იყოს. ის გიყურებს შენ, მომართულია შენკენ. ამიტომ ვიმეორებთ, რომ არაფერი თვისობრივად ახალი არ იქნება, თუ აღმოვაჩენთ, რომ შეიძლება ჩვენს დღეს ვსარგებლობდეთ სხვადასხვა ავტორის, არა მარტო ქრისტიანი ავტორის და მით უფრო არა მარტო მართლმადიდებელი ავტორის ტექსტებით, საოცარი ფრაზებით, ნაწარმოებებით. ეს ჩვეულებრივი მოვლენაა. და თუ კი გავიხსენებთ, რომ სწორედ ის დიდი მამები, ვისაც ჩვენ ციტირებთ ხოლმე როგორც წესი. გაცრავთ. როგორც წესი ციტირებთ ხოლმე ფასილი დიდი, წმინდა ივანე ოქროპილი, წმინდა გრიგოლ ღვთისმეტყველი. ისინი სწორედ იზრდებოდნენ არაქრისტიანულ ლიტერატურაზე, როდესაც ისინი სწავლობდნენ აკადემიებში, უნივერსიტეტებში. ისინი ღებულობდნენ როგორც წესი წარმართი ფილოსოფოსების ლიტერატურით მიღებულ განათლებით იძენდნენ ცოდნას, ხო? ამიტომაც ჩვენც შეიძლება აღმოვაჩინოთ, რომ შეიძლება ადამიანმა წაიკითხოს არამართლმადიდებელი ავტორი და კიდევ ერთხელ გავუსვამ ხაზს წმინდა ვასილ დიდის სიტყვებს, რომ შეიძლება ძალიან ბევრი სასარგებლო რამ მივიღოთ წარმართთან ნაწარმოებებიდან, თუ გვეცოდინება რა კრიტერიუმებით უნდა მივუდგეთ ნაწარმოებს. თუ გვეცოდინება რომელი ფილტრით უნდა გავფილტროთ ეს წერია. ღირსებაზე, თავდადებაზე, ერთგულებაზე წერია შეითვისება. აი რაღაც იქ წერია ღმერთებზე, ამაზე, იმაზე, ნუ არა. ეს მოიშორე, განდევნე შენგან. აი, როდესაც ეს ორიენტირები მოცემული გვაქვს უკვე ჩვენ ამ უდიდესი ღვთისმეტყველის მიერ, მე როგორ რთული აღარ არის. წავიკითხოთ ის ტექსტები და მათ არ დაგვაზიანონ ჩვენ. რატომ არის რომ როგორც წესი ჩვენ ვერიდებით რომ ჩვენი ბავშვები კითხულობდნენ ხოლმე სხვადასხვა წიგნებსაც მოდაში შემოდის, მაგრამ აშკარად ატარებს დაღს ანტიქრისტიანული ცნობიერების, იმიტომ რომ არამედ რომ წიგნებს ვერჩით ავტოდაფეებს ვაწყობთ, წვავთ ლიტერატურას არავითარ შემთხვევაში. უბრალოდ აქვს კი იმ ბავშვს უკვე გამომუშავებული ის კრიტერიუმები, აქვს კი ის ფილტრი უკვე ჩაყენებული, რომელიც დაეხმარება, რომ კი არ დაზიანდეს მისი სული, არამედ იზრდებოდეს, არამედ მშვენდებოდეს. აი ეს არის მიზეზი, რომლის გამოც ჩვენ შეიძლება ახსოვს მოსწავლე მოვიდა და შეიძლება ჰარი პოტერი წავიკითხო, მოთხარ თუ ყველაფერი სხვა კარგი საკითხული გაქვს, წაიკითხე. ნუ გასაგებია. 12 წლის ბავშვს ძალიან ძნელია ყველაფერი კარგი საკითხული გქონდეს. და ამიტომ გაჩნდება შეკითხვა და რა შევთავაზებთ ჩვენ ალტერნატივად? აი მოდის თქვენთან ბავშვი, შვილი, დიშვილი, შვილი. აუ ბე, რა წავიკითხო?
აი ამ მეში უკვე ჩას რომ პატრა მეერ გამოვიდა თქვენთან და მას ახლა სჭირდება საზრდო, რომელიც კი არ ავნებს, არამედ შეეწევა. და გვექნება თუ არა ჩვენ ალტერნატივა, რა შეიძლება შევთავაზოთ ბავშვებს. ნაცვლად იმისა, რაც მოდურია, ტრენდულია, მეინსტრიმულია. ან გვექნება კი ჩვენ საშუალება დავეხმაროთ ამ ბავშვს, რომ ისეთი ლიტერატურა წავუგდოთ, რომ როდესაც შემდეგ ის მოუბრუნდება ამ მოდურს, ტრენდულს, მეინსტრიმულს, არ დაზიანდეს, არამედ მხოლოდ სარგებელი მიიღოს. ეს სწორედ ამიტომ ჩვენ შიგადაში გვექნება ხოლმე ესეთი საუბრები, რომლებიც დაგვეხმარება ამა თუ იმ ავტორს, რომელშიც შეიძლება თავიდანვე არ ჩანდეს რაღაც ისეთი ქრისტიანული და კარგი. როგორც კი ბავშვი მიეჩვევა აი ამ დაფარული მშვენიერების, ჭეშმარიტი ღირებულებების ამოცნობას ლიტერატურაში, შემდეგ თქვენს ნაკლები საფრთხე გექნებათ, რომ ვიღაცა მეგობარმა მას აჩუქა წინ, იმიტომ რომ ყველა ვარიანტში მოხდება ეს. კლასელები, მეგობრები, თანაგუნდელები, ვიღაც მეზობელი, რაღაც წიგნს ათხოვებს, ეს წაიკითხავს და მე უიმე დედა ამან იქიდან ისწავლა ეს. იმიტომ რომ თავის დროზე მე არ მივეცი ფილტრი, მე არ მივეცი საშუალება, კარგი რამ წაიკითხა და ამოვეცნო რა არის. სწორი რა არის არასწორი. და დიახ. როგორც ამ დაილაპარაკოს, ხო ლიტერატურა, ხელოვნება არა ბატონო. არსებობს სწორი და არასწორი. არსებობს ობიექტური მარკერები. რომ არ არსებობდეს ობიექტურად სიკეთე და ბოროტება, რა ჯანდაბის გამო არ უნდა ვუღალატო ვინმეს. რა ჯანდაბის გამო არ უნდა მოვკლა ვინმე. რა ჯანდაბის გამო არ უნდა გავაუბედურო ვინმე. თუ კი მხოლოდ ევოლუციის კანონები მუშაობს, მე უნდა გადავრჩი. და მაშინ ყველა მეთოდი გამოსაყენებელია, ყველა მეთოდი გამართლებულია. მაგრამ არა, ჩემთვის არსებობს რაღაც ობიექტური კანონზომიერება, რომელიც მე მეუბნება, რომ არა, ლევან, ეს არასწორია. და როდესაც ჩვენ ხედავთ, რომ არსებობს ძალიან ბევრი საშუალება უკვე შექმნილი იმისთვის, რომ ეს ხმა, სინდისის ხმას რო ვეძახით ჩვენ, სინდისის ხო, თანადაკურება, თანაცრუსა, ერთნაირად უყურებთ მე და ღმერთი რაღაც ამბავს. აი მაგალითად, მე მინდა რაღაც მოვიპარო და ვფიქრობ, რომ ნუ გამართლებული, იმიტომ რომ ეხლა მშია და ამის მოპარვა გამართლებულია ჩვენთვის. და ამიტომ სინდისი არა ლევან ღმერთი ამას უყურებს, რომ გადააბიჯე საკუთარ პატიმოყარებას და მიდი და თხოვე. კი არ მოპარო, თხოვე. არის რისკი რომ უარს მიიღებ, გაგაგდებენ იქიდან. კიდევ სხვასთან მიდი და სხვას თხოვე. როდესაც აი ეს ხმა როგორ უყურებს ღმერთი, როგორ უყურებ მე. როდესაც ამათ შორის კონფლიქტი აღარ არის, ესე იგი ჩვენ ერთნაირად უყურებთ ამ ამბავს. ეს არის სინდისის ხმა. ხო? და იმდენი მეთოდია უკვე გამომუშავებული, რომ ეს სინდისის ხმა ჩაიხშოს ჩვენში. და რაც შემდეგი თაობა მოდის დაშორებული იმ იდეალებს, იმ ღირებულებებს, რომლებიც ქრისტეთი მოგვეცა. ნუ მით უფრო ადვილია მათი ცნობიერებით манипуლირება. მით უფრო მეტად გმართებს ჩვენ ვიფიქროთ იმაზე, თუ როგორ დავეხმაროთ ბავშვებს სწორი ორიენტირების, სწორი კრიტერიუმები ქონდეს. და მაშინ არ შეგეშინდებათ, ვისთან წავა თქვენი შვილი, რას უყურებს, რას საიკითხავს, რის დაინტერესდება. იმიტომ რომ ნუ ახალგაზრდებს აქვთ, ისინი მაინც ნახავენ, მაინც ჩაკრავენ თვალს. რაღაცას რაც არასწორია, მაგრამ აი იქიდან გველნაკბენივით გამოხდება თუ არა უკან. იტყვის თუ რომ არა, უთქვენოდაც არა მე ეს არ მჭირდება, ეს არ არის კარგი. თუ დარჩება იმ ჭაობში, ეს დამოკიდებულია იმაზე, თუ რამდენად სწორი კრიტერიუმი მივეცი ჩვენ მას. და ამ ხრივ მოდით შევეხოთ რამდენიმე ავტორს. უკვე ჩვენს გადაცემებში არაერთხელ მიხსენებია ანტუან დე სენტ-ეგზიუპერის პატარა პრინცი. ამ ნაწარმოების არ წაკითხვა ქრისტიანულად უბრალოდ არასწორი იქნებოდა ბევრი მიზეზის გამო. აუცილებლად ვისაუბრებთ ისეთ დიდ მოვლენაზე ევროპული ლიტერატურისა, როგორც იყო კლაივ სტეიპლს ლუისი, ინგლისელი ავტორი, ალბათ ერთ-ერთი ყველაზე ფაქიზი სულის და გონების აპოლოგეტი ქრისტიანობისა მე-20 საუკუნის შუა წლებში და მეორე მესამეში. აბადით. მესამე მეოთხე დილდამდგა. ხო.
ამ პერიოდში მთლიანად დაწყებული მეორე მსოფლიო ომიდან მოყოლებული ამ ადამიანის ლიტერატურა უფრო და უფრო ძალიან ფაქიზი და მნიშვნელოვანი ხდება. ძალიან ბევრი პროცესი, რომელიც მან აღწერა 40-იან წლებში, როგორც მეთოდი, რომელსაც გამოიყენებდა ღვთისმბრძოლი იდეოლოგია, სტრუქტურა, მექანიზმი ადამიანების დასაღუპად. პირდაპირ წინასწარმეტყველებას გავს რა. გადის სულ რამდენიმე წელი და ზუსტად ეს არის. თუკი ორველთან 1984 ეს არის მხოლოდ ღმერთმოცლილი ადამიანის გრევის აღწერა და ეს არ არის თუ როცა ადამიანის ღმერთს გამოაცლი ის უკვე ადლად ანგრევადი არსება. აი ლუისი აღწერს ჯერ კიდევ ღმერთთან ერთობაში მყოფი ადამიანის პიროვნების გრევისთვის შექმნილ მექანიზმებს. და დიახ, ჩვენ ნამდვილად შეგვიძლია ვთქვათ, რომ მე-20 საუკუნის მეორე ნახევარში 50-იანი წლებიდან მოყოლებული უფრო და უფრო ისეთი დახვეწილი მექანიზმები შეიქმნა, რომელთა წყალობითაც ადამიანების გრევა, როგორც ღვთის ხატების გრევა, ღმერთთან ერთობაში მყოფი ადამიანის გრევა, უფრო და უფრო გამარტივდა, გაათულდა. და კიდევ სხვა ავტორები, ქართულ ავტორებსაც შევეხებით. მოდი მეორე ეს არ იქნება ერთიანი ბლოკი, ხო? შიგადაშიგ ჩავწერთ ხოლმე გადაცემებს, იმიტომ რომ გარდა იმისა, რას ვისაუბრებთ ხოლმე, საჭიროა მერე დრო, ვიღაცა გაეცნოს ამ ავტორების ნაწარმოებებს, დაფიქრდეს, გაიაზროს, საკუთარი გონების საცერში გაატაროს, გულის საცერში გაატაროს და სადაც წამოიღოს ის სარგებელი ამ ტექსტებიდან, რომლებიც ნამდვილად შეეწევა მისი პიროვნების ზრდას. კეთილი. ვფიქრობ ამჯერად ამასთან დაკავშირებით საკმარისად თქვით. თუ არის ავტორები, რომლებიც შესახებაც თქვენ გაგიხარდებოდათ მოსმენა, კომენტარების ველში მოგწერეთ. შეგვატყობინეთ, ჩვენ სიამოვნებით შევეცდებით, რომ თქვენი ინტერესი ამ მხრივაც დავაკმაყოფილოთ. კეთილი. ამჯერად დაგემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე.